მოთხრობა დასასრულამდე დავით დეფი გოგიბედაშვილი ევროპის საუკეთესო მხატვრულ ნაწარმოებთა კრებულში. ყველთვის პირადად რას ნიშნავს აი ამ კრებულში მოხვედრა? ეს არის დიდი მსოფლიო მასშტაბის აღიარება. Ну, სრული ამ სიტყვის პასუხისგებლობით, მაგრამ არც მეტი, ამას უფრო მე არ ვამბობ. ტელეწამყვანი ნინო ზაუტაშვილი მარჯანიშვილის სცენაზე. Თეატრში დაბრუნება 18 წლის შემდეგ. Უცბად ხედავ ჩემთან სცენაზე, ხედავ რაღაცა კონკრეტულ მოქმედებებს, რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ, იქ იმ როლში გამოდიოდა. მოხდა საოცრება, რომ გაიღო კარები და შემოვიდა. ვიგიოდა, მიყვიროდა, ვინტიროდა, ვინ ეყუტებოდა. Ну, არ ვიცი, მე კინაღა მომკლეს, როგორ მოიწვინე რომ. 1001 უძილო ღამე და 1001 ჩაიდანი. მხატვარ კერამიკოსი გიგიშა ბაჭკორია საკუთარი ცხოვრების თავარ გადაცებაზე. როგორც კი დაждები ამ თიხასთან და ამოყავს და იმ კუჩურე გახსენდება, რომ ეს ცხოვრება არის ამური და მშვენიერი. თანაგრძნობა იაპონელ ხალხს და თუ აჩვადის სიმღერის პრემიერა ჩვენს გადაცემაში. ეს არის გზავნილი ჩვენგან იაპონელების მიმართ, რომ მათ გვერდზე ვართ. კვირას საღამოს 9 საათზე მუსიკა, თეატრი, მხატვრობა და ლიტერატურა გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.